რას ამბობს მღვდლის გამორჩევაზე ნეტარი თეოფილაქტე? რას ამბობენ მღვდლის გამორჩევაზე ნეტარი თეოფილაქტე? მოდი ციტატა წავიკითხოთ. მოძღვრისა და მღვდლის წოდება უმაღლესია და სჭირდება ღვთის მინიშნება. რათა ამ წოდების მატარებელი ღირსეული გახდეს. ამიტომ უწინდელ დროში წინასწარმეტყველებითა და სული წმინდის შთაგონებით ირჩეოდნენ მღვდლები. ციტატა დასრულდა. ანუ ნეტარი თეოფილაქტე როდის იყო წარმოიდგინეთ? ეს ძალიან ადრეული პერიოდია და ის ლაბარგოს მის უწინალეს პერიოდს. და მაშინაც კი წუხს რომ ახლა ისე აღარ ხდება. მინიშნება ხდებოდა ღვთისაგან. და საერთოდ ადამიანებს ყველა დროში შეუძლია მას უფლისაგან ითხოვოს ის, რომ უფალმა ისე მოაწყოს მისი საქმე, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღოს. აი თუ ადამიანი აპირებს გზლობას არა, მან უპირველეს უფლისაგან უნდა ითხოვოს ის, რომ აი უფლისაგან იყოს კურთხევა და ესე იგი უფალს ევედროს ხურვალეთ საიმისოთ, რომ გადაწყვეტილება მოხდეს ისე მიღებული, როგორც არის სწორი.